ممكن انا مخور اچھا وہ کناری رامے خبر جو میں چھڑا دریا شنو بام جا شنو اتا ائی پتہ ہوا اولس پر بس گاوا کے 20 فاسا تو تم سمجھ گئے سکتے بھی آرام کرا اوشن ну გამოყოლილი შიში მაინც არის ალაგალა მადლობა მოგზანებისთვის ძალიან სასიხარულოა რომ ამდენი ადამიანი გზანდებით დღეს ხო საიში გვაქვს შეხვედრა საიში შემდეგ ზუგდიდში გვაქვს შეხვედრა და გადავიტანეთ უფრო სწორად იმიტომ რომ გავიტანოთ როგორც ამას ვაკეთებდით ორი ტომარა არც ფქვილი არც ორი ტომარა სასუქი ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ამ ადამიანებს დღევანდელი შეხვედრისათვის. ძალიან თბილი შეხვედრა იყო, ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო და მე მართლა ძალიან დიდი მუხტი მივიღე აქ, იმიტომ რომ სამეგრელოში ადამიანების ძალიან დიდ ნაწილს ყველაფერი ძალიან სწორად ესმით. ისინი ძალიან გულნატკენები არიან იმით, რომ სამეგრელოს გამოყენებას ახლა ნაციონალური მოძრაობა თავისი მიზნებისათვის ცდილობს, ამ ადამიანებს ყველას ძალიან კარგად ახსოვს. ყველა შეცდომა, რომელიც ხელისუფლებამ დაუშვა ხოლმე სამეგრელოს და დანარჩენ საქართველოს ძალიან ძვირი დაუჯდა და მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ადამიანები აქ არ მიცემენ საშუალებას არც ერთ პოლიტიკოს, რომ პოლიტიკის და საკუთარი ინტერესებისათვის, ქვეყნის კი არა, საკუთარი ინტერესებისათვის გამოაყენებინონ თავიანთი თავი. მე მჯერა, რომ ეს რაიონი ჩვენ გვერდში დაგვიდგება, მე მჯერა, რომ ისინი ჩვენ მხარს დაგვიჭერენ და მე მინდა მათაც შეროდეთ, რომ ყველაფერს გავაკეთებ, რომ რასაც მე დღეს მათ ვეუბნებოდი ქვეყნის გამთლიანებასთან დაკავშირებით, ეკონომიკურ წინსვლასთან დაკავშირებით, რაიონის პრობლემების მოგვარებასთან დაკავშირებით, ადამიანების უკიდურესი სოციალური გაჭირვების პრობლემების მოგვარებასთან დაკავშირებით, მე მინდა მათ ჯეროდეთ, რომ მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ მათ წინაშე პირნათელი ვიყო და ეს დაპირებები შეუსრულო.